Sahelit a mami saita, dazi saita, da, mi disasuli saita. Ჩვენს რწმენას წინ მრავალი გამოცდა ელის. Მე ფიქრობდა იმედიც მაქვს რომ მრავალ თქვენთაგანს განუცდია ეს გამოცდა და განიცდის ხოლმე პერიოდულად. Როგორ გვიტარებს ეს სოფელი ღვთის დაშვებით განგებულებით გამოცდას რწმენაში. Ჩვენი რწმენა მუდამ საჭიროებს გაცოცხლებას, განცხოველებას. Წმენა ეს ცოცხალი პატარა ყვავილივით არის, სათუთი ყვავილივით, რომელსაც მოვლა პატრონობა ჭირდება, თუ ამგვარად არ მოვექცევით, იგი აუცილებლად მოკვდება და განხმება და დარჩება იმ მოცემულობად, რომელი მოცემულობაც ყველა ადამიანს აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ, არა ვართ ცხოველები. Ერთ წმენა უნდა გაცოცხლდეს ღვთისადმი იმედად, სასოებად, ღვთისადმი ნდობად გადაიქცეს და შემდეგ სიყვარულამდე უნდა ამაღლდეს. Თითოეული ჩვენთაგანი ქრისტიანია და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოწაფენი ვართ ქრისტესი. Ეს სიტყვა მოწაფე ქრისტესი ეს არ არის სიმბოლო, ალეგორია, სახე, ეს რეალობაა. Თუ შენ აი ამ სიტყვას რეალობად არ თვლი, შენ ქრისტიანი ვერასოდეს ვერ იქნე, გამორიცხული. Მაგრამ ხომ წარმოგიდგენიათ, რას ნიშნავს მოწაფე? Მოწაფე არის ის, ვისაც ურთიერთობა აქვს მოძღვართან. Მოწაფე ცოცხალი ურთიერთობა უნდა ქონდეს. Არა უბრალოდ მონოლოგი, არამედ დიალოგის მდგომარეობაში უნდა იყოს მოძღვართან. ჩვენ ვართ მოწაფენი ქრისტესი. Არსებობს თუ არა სხვანაირი ქრისტიანობა? სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. Თუ ადამიანი არ არის მოწაფე ქრისტესი, მაშინ ქრისტიანობიდან რჩება მხოლოდ თეორია. უკეთეს შემთხვევაში, თუ ეს თეორია სწორია, თქვათ მართლმადიდებლურია და სწორია, აქედან გამომდინარე. ეს ნიშნავს იმას, რომ აი თქვათ დიდი სახლის აშენება რო გიდოდეს და მარტო საძირკველი ჩაყარო. საძირკველი და ძალიან კარგი საძირკველი ჩაყარო, გადასარევი, ბწყინვალე. უკეთეს რო ვერ ინატრებს ადამიანი, მაგრამ სახლი არ ააშენო. Რაფასი აქვს ესეთ საძირკველს? Არც არაფერი. ამიტომ ჩვენთვის მსოფლმხედველობა და თეორია ქრისტიანული, რომელიც მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი გული მას ხვდება, რომ ეგრეა და მივიღეთ, ეს ერთი მხარეა, მაგრამ მეორეა ის, რასაც სულიერი ცხოვრება ქვია და რაც სწორედ მოწაფეობაში ვლინდება. Давид, таджик, чобия мами. Эсе иглеби да таджик, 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 таджик. Амазе имитов саубров, რომ მე ჩემი თავიდან გამომდინარე ვატყობ ამას, ჩემ თავიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თქვენს გატყობთ, იმიტომ რომ თქვენი ნებით მოდიხართ ღვთის წინაშე და თქვენ შინაგან სამყაროს მეტნაკლებად წარმოაჩენთ, აღიარებთ ცოდვებს და აქედან გამომდინარე გარკვეული წარმოდგენა მაქვს მე თითოეულ თქვენთაგანზე, ყოველ შემთხვევაში მეტნაკლებად. ვიზე როგორ, ეს თქვენზეა დამოკიდებული, ეს ჩემზე დამოკიდებული, ეს თქვენზე და ღვთის განგებულებაზე, ღვთის მადლზე, მე ვის როგორ დავინახავ. იმიტომ რომ მე თავით ჩემით არავის დანახვა არ შემილია, საკუთარ თავსაც ვერ ხედავ, მინდა გითხრათ. Ара თუ ვინმე სხვა დავინახო, მაგრამ მე თუ დამინახავ ჩემი თავი როგორმე და თითოეული თქვენთაგანი მხოლოდ ღვთის მადლით ხდება ეს და როგორც დამინახავს, ესე ვხედავ, რომ თითოეულ ჩვენთაგანში არის ეს პრობლემა, გაცოცხლებული მოწაფეობა ქრისტესი. დღეს ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში მეხუთე თავში დიაკონმა აღმოგვიკითხა შემდეგი სიტყვები, რაღაც ამონარიც ამოგიკითხავთ ამ ეპისტოლედან. Რამე თუ იყვენით ოდესმე ბნელ, ხოლო აწ ნათელ ხართ უფლის მიერ.
Titoli ce antagani am sibneles, eclat satare, stau istor, este la sibnelia, roca ar vițodit Criste. Și el a zogadat vițodit un gumertiari, și el a ars vițodit magram, icodit oari, icodit gumertiari, toarari, am principul în mișnolo barac, tavari rocione ar vițodit Criste. Amito mesari sibnele, pariseule mai icodit gumerti. Magram aricoden Criste. Es nici n-aș numai gmertița aricoden, tavistavat schadiem, tlianoba și esi. Magram aici un tkitor națiilor obrive sibnele, ce un și ehlațari. Anșele bazalia națicos. De când am gamom dinare, ramdinat vici ce un tras Criste, ramdinat misim moț apeniva. Și am de gagzele, spaule moțiculi. Holați natelhar, dar nateli nici n-aș rom. Nateli ras nici n-aș. Vinz ganateps, im natel, șen hedab, ganisti. Da bedniero, ese igi gaqs mastan urtiertoba, imtor ro is vins ganatebs tsotskhalia da natheli tsotskhalia. Shemdeg Pavle Mutskhuli agzelebs, vitarsa shvilni natlisani vidodet. Shvili. Shvili mamas itsnobs, tu shvili mamas aritsnobs, is shvili tsar ari. Pavle Mutskhulma itsis ra ro es qolaperi idealia da chven zalyan shorsavarti am idealitsagan Pavle Mutskhuli agzelebs, ganigvidze, anu gzinavs. Tu ადამიანი ხვდება რომ ძინავს, ეს უკვე კარგია, მაგრამ თუ ადამიანი ვერ ხვდება რომ ძინავს, და აი პავლე მოციქული გეუბნება, გძინავს, იმიტომ რომ განიღვიძეს გეუბნება, განიღვიძე რომელსა ეგე გძინავს. მაგრამ ეს ძილი, ეს ის ძილი არ არის ფიზიოლოგიური ძილი რომ ქვია, ნეტავ ესე იყოს. ეს ის ძილია, აი ძილი ფიზიოლოგიური ძილი სიმბოლოა სიკვდილისა, ხორციელი სიკვდილისა. მაგრამ ეს ძილი არ არის ფიზიოლოგიური ძილი. Ეს ზილი სხვა ძილია. Იმიტომ რომ იქვე პავლე მოციქული აგრძელებს. განიღვიძე რომელსა ეს გძინავს და აღდეგ მკვდრეთით. რომელ სიკვდილზეა საუბარი? აქ რო ფიზიოლოგიურ ძილზე არ არის საუბარი და არც ფიზიოლოგიურ სიკვდილზე აშკარა. აქ საუბარია იმ სიკვდილზე, რომელსაც მეორე სიკვდილი ეწოდება, რომელიც ემუქრება ადამიანს მარადისობაში. Რომელიც შეიძლება აქვე დაიწყოს. Ანუ ეს არის სიკვდილი ადამიანური პიროვნებისა. Როდესაც მას ეკარგება უნარი ღმერთის ხედვისა, ღმერთთან ყოფობის. ჩვენ ადრე ვისაუბროთ, რომ ფიზიოლოგიური სიკვდილით ადამიანურ სიკვდილს ვერ დაახასიათებს სრულად. Აღდეგ მკვდრეთით და განგანათლოს შენ ქრისტემან. ეგრძალებოდეთ. Ანუ თხილათ იყავით, გაუფთხილდით, უკვე თუ ვითარძი განგძალულად ხვალთ. Ანუ აქ საუბარია ჩვენს ცხოვრებაზე, ფაქის და ფთხილ ცხოვრებაზე. Და არ ვიაროთ ვითარცა უგუნურნი, არამედ ვითარცა ბრძენი. Ადამიანი რომელსაც ძინავს იმ ძილით, რასაც სიკვდილი ქვია, აღდეგ მკვდრეთით. Ანუ სულიერი სიკვდილი ვისაც შემოპარვია. Ის რა თქმა უნდა უგუნურია და გვეუბნება ნუ იქნებით უგუნურნი, თხილად ფაქიზად ხვიდოდეთ. Არამედ ვითარცა ბრძენი, გამოიფდიდით ჟამთან, ანუ გამოიკვლიეთ დრო, რა დროში ცხოვრობთ? რა დროში ცხოვრობთ? ეს ის დროა, როდესაც სამყარო ელოდება ანტიქრისტეს. ქრისტეს არა, ანტიქრისტეს ელოდება. Ogon ez dro maidamaits 21 saukuni ar ari, ez dro ari mteli ez dro, rats Khristes mere 2000 tselia ez droa. 2000 tsele bolo jamia saktvismetqulo ganmartebit, magram chokho vitsit ro rats maidamaits esea, kho, rats metat uakhlovdebit im eskatologiu tsertils, sabolo bolo jamis tsertils upro da upro mzaprikhteba. Es ganstebit, ore arsobrivat es dro ყოველთვის ბოლო ჟამის დროა, მაგრამ აი დღეს უფრო მეტად ვიდრე გუშინ მაგალითად და ხვალე უფრო მეტად იქნება. Და ამიტომ პავლე მოციქული გეუბნება, რომ ეს ჟამი გამოიკვლიეთ. Და როგორი დროა და იქვე განმარტავს როგორი დროა, რამე თუ დღენი ბოროტნი არიან. ბოროტი რატო? რატო ბოროტ? იმიტომ რომ სამყარო ელოდება მშვიდობასა და უსაფრთხოებას, როგორც პავლე მოციქული ამბობს, და იმისთვის რომ ხორციელად განლაღდეს. Შინაგანი პატივმოყვარეობა, ანგარება, შური და ეს ყველაფერი დაიკმაყოფილოს. Და ამისათვის მას ხელს უშლის ბევრი რამ. Არა მარტო გამოგონილი ტერორიზმი სხვათა შორის, რაც სოფლიოში ესეა დღეს, გამოგონილი ტერორიზმი. არა მარტო გამოგონილი ეთნოკონფლიქტები, არა მხოლოდ გამოგონილი მომავალი საშიშროება ეკოკატასტროფებისა, რომელიც არის გაბუქებული. Თუმცა ის, რა თქმა უნდა,
არსებობს, მაგრამ არა ისეთი სახით. Არამედ რაც ყველა რაც ეს კიდე გასაგები იქნებოდა. Რაც ყველაზე საოცარია, საშიშრებას, აი ამ საოცარ მშვიდობასა და უსაფრთხოებას უქმნის ქრისტიანობა. Ანუ ჩვენ თუ ჩვენ უერთგულებთ უფალს. Იმიტომ რომ ქრისტიანობა ისეთი ეკალია მათ გვერდში შერჭობილი, რომელიც არ მოასვენებს. იოანე ნათლისმცემელივით ვერ დაუმშვიდებს. Უფრო სწორედ მუდამ ეცდება რომ სინდისი გაუღვიძოს, როგორც იროდის გაუღვიძა და მის ცოლს პირობითად. Ესე იგი სინდისი და არაზლებდა მოდუნებისა და განცხრომის საშუალებას. Იმიტომ რომ ქრისტიანობა სხვანაირად არ ძალუც. ეს ქრისტიანობა ყოველთვის დარჩება ხმამ ღაღადებლის აუდაბნო საშინა. Კი ბატონო იყოს უდაბნო, კი ბატონო არავინ არ მოისმინოს. ეს სამყარო უდაბნოა, მაგრამ მაინც იქნება ეს. Ამიტომ ქრისტიანობა ყოველთვის საძულველი. საძულველი რამ არის ამას უფლისულისათვის და ამიტომ ეს დღები ბოროტნი არის. Მაგრამ ჩვენ გვეუბნება პავლე მოციქული. Ამისათვის ნუ იყოფით უგუნურ, კვლავ გვიმეორებს. Არამედ გულის ხმა ხობდით და რას უნდა გულის ხმა ხობდეთ და გვიმეორებს რა იგი არს ნებაი უფლის ღვთის ნება ხშირად მოდიხართ ხოლმე და გითქვათ ჩემთვის რომ მამო აი ნიჭის გავიგო რა არის ღვთის ნება ვეუნები თუ გულის ხმობ იმას ხა სამსახური როგორ დაიწყო და ვის გაყვეცოლად ეგ არ ვიცი მაგრამ აი ღვთის ნება რა არის ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით რა არის ღვთისნება? Ის რომ შენ მას ემსგავსო, შენ მას დაემოწაფო. შენ მისი ერთგული გახდე უკანასკნელ ამოსუნთქვამდე. ეს არის ღვთისნება. Მაგრამ ჩვენ ეს არ ვიცი ეს რთულია, აბა რა ვარი საკეთებელია ქრისტეს დაემსგავსო. როგორი თა როცა გიპირისპირდება მთელი ეს მსოფლიო. როგორი გასაკეთებელია ეს? როგორი გადასაწყვეტია რომ დაემოწაფო მას, ანუ ნიშნავს ეს იმას, რომ თავი გაწირო. როგორი გადა, ამიტომ შენ გინდა რომ ღვთისნება უფრო გაიოლო შენთვის. აი, ვიზე დავქორწინდე. რომელი სამსახური მიჯობს? წავიდე საზღვარგარეთ თუ არ წავიდე და ასე შემდეგ. თითქოს ეს იყოს მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, საჭმელი მუცლისათვის და მუცელი საჭმლისათვის და ორივენი მიწაში დარჩები. ამიტომ ღვთის ნების გაგება გულის ხმა ყობდით, იმიტომ ამბობს, კი, იმიტომ კი არ ამბობს, ეს რთულია. არამედ იმიტომ არის რთულია, რთული მხოლოდ იმიტომ არის, რომ ჩვენ არ ვაძლევთ საკუთარ თავს იმის ნებას, რომ ღვთის ნება გავიგო და ვიცხოვროთ. კიდევ ვიმეორებ, ძალიან მარტივია ეს. ქრისტე რადგან მოვიდა, მას უნდა დაემოწაფო, მას უნდა მიბაძო, რომ მას დაემსგავსო. მორჩა მეტი არაფერი არ არის ღვთის ნება. შეიძლება ეს არ გააკეთო შენი ნება, მაგრამ ამის უფლება რამდენად გაქვს, შესაძლებობა გაქვს ამის რომ არ დაემორჩილო, მაგრამ უფლება რამდენად გაქვს, იმიტომ რომ ადამიანი ხარ. ჩვენ საკუთარ თავს ატყვილებთ იმით, რომ გგონია ქრისტიანები მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ ღმერთს ვხედავთ არასულიერი თვალით. ეგ სხვა თემაა. არამედ ძალიან ხშირად ჩვენ ღმერთს ვხედავთ პირობითად, მოდი ესე ვთქვა, ჭყალებში ვხედავთ ჩვენი ხორციელი თვალით, ანუ ჩვენი განჟის უნარით. იმიტომ რომ ადამიანს აქვს ამის უნარიც, ანუ ლოგიკურად ხვდებით რომ ღმერთი არის. ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული მორწმუნე ლოგიკურად მიმხვდარია რომ ღმერთი არის, იმიტომ რომ ამას ძალიან ბევრი ფილოსოფია არჭირდება. შეხედავ სამყაროს და აუცილებლად აკეთებ ლოგიკურ დასკვნას. Თუ შინაგანი სამყარო ძალიან დაცემული არა უზნეობით, რომელსაც იმ უზნეობით, რომელსაც შემდეგ დავით მეფსალმონე უგუნურებას უწოდებს, თქვა უგუნურმა გულსა შინათვისა არ არისო ღმერთი. აქ უგუნურება ხშირად მითქავს უზნეობიდან გამომდინარე მდგომარეობა წმინდა წერილის მიხედვით. ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით ამას. ხვდებით ჩვენი ლოგიკით, რომ ღმერთი არ, როგორ შეიძლება თქვა რომ ღმერთი არა? Ჩვენ ხედავთ ღმერთ სამყაროში.
წესრიგში რაც სამყაროში არსებობს, მაგრამ ხანდახან სასწაულების ღირსიც გავხვდებით ხოლმე და სასწაულებში ვცხედავთ ღმერთს. Მე ვიცი რომ რავალ თქვენთანაც ქონია ცხოვრებაში ისეთი რამ, რომელსაც ლოგიკურად ვერაფრით ახსნით, თუ არა ის რომ განგება არის ჩარეული. Და აქედან გამომდინარე შენთვის აშკარაა რომ არის ღმერთი. Მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ შეიძლება ღმერთს ვხედავდეთ ამგვარად, მაგრამ ეს არის ღმერთის ხედვა ჩვენს გარეთ. Garet, gaxsot, khob, motsikuleba ikhiles, qudatet aghdgari matskhovari, magram jer isini motsikulebi ararian, ver arian, ver misioneroben, ver miukhedavat imisa ro khelit ekhebian qudatet aghdgar matskhovars, amaze meti raginda, khob, magram ara, sanam suli tsmindis madli ar gadmovida, sanam es qualaferi rats mat garet realoba iqo adre mitkvas tkuentvis, mat shinagan gamotsdilebat ar gadaikts. Diakhesia, ai ქრისტიანი იმისათვის რომ შენ ქრისტიანი გახდე არ არის საკმარისი რომ შენ აღიარებდე რომ ღმერთი არის აღიარებდე იმას იმიტომ რომ ხედავ ამ საოცარ მშვენიერებას წესრიგს სიბრძნეს ასევე შენ ცხოვრებაში მომხდარა მრავალი რაღაც ისეთ რომელსაც ლოგიკურად მიწერად ვერ ახსნი ეს საკმარისი არ არის რომ ქრისტიანად იწოდებოდე არც ის არ არის საკმარისი აღიარებდე ლოგიკურადაც კი აღიარებდე რომ ერთადერთი ყველაზე ამაღლებული უწმინდესი ზნეობრივი თვალსაზრისით ყველაზე დიადი მოძღვრება არის ქრისტიანობა, ამიტომ შენ თავს მიაკუთვნებდე ქრისტიანულ სარწმუნოებას, ეს არ არის საკმარისი. საკმარისი ეს არ არის იმიტომ, რომ ქრისტიანად ყოფნისათვის აუცილებელია ჩვენი მეორე შობა, ანუ ჩვენი შინაგანი გარდაქმნა. Და გახსოვთ იოანე მახარებელთან მესამე თავში. ნიკოდიმოსი რომ მივიდა უფალთან ღამე გაგახსენებთ ამ ადგილს. ესე მოვიდა იესო, ანუ ნიკოდიმოსი ესე მოვიდა იესო ისა ღამე. Და რქვა მას, ღამე, იმიტომ რომ ეშინოდა თავისი თანამოძმეების. რაბი, ანუ მოძღვარ. უצית რამე თუ ღმრთისა მიერ მოსულ ხარ მოძღვრად. ანუ ვიციო რომ ღმრთისაგან ახარო და რატო? ნახეთ რატო? რამე თუ ვერვის ხელე წიფების სასწაულთა ამათ საქმეთ რომელთა შენ იქმ უკეთო არა ღმერთი იყოს მისთან. ლოგიკურად მიხვდა. აბა, მიცხოვლებულს რომ აღადგენდა დაბადებიდან ბრმას და დაბადებიდან კუტს რომ ფეხს განუმართავდა თვალს აღუხელ, გასაგებია რომ ღმერთია. ნიკოდიმოსი ხვდება რომ ამას დიდი სიბრძნე არ ჭირდება და ეს აღიარებს. მას არა აქვს ის საშნელი მდგომარეობა, რაც აქ დანარჩენ ფარისევლებს. შინაგანი უზნეობა რაც ჭირდება და საოცარი თავმომწონება, ანუ პატივმოყვარება და სიამაყე ეს არ აქვს. იგი კეთილშობილი ადამიანია. ლოგიკურად ამიტომ ის ხვდება და აღიარებს კიდევაც. მაგრამ ეს საკმარისი რომ არ არის. უფალი პირდაპირ ეუბნება ამას. მიუგო იესო და რქვა მას. აი ხო, თითქოს აღიარა, ხო, შენ რომ ღმერთი არა, ნუ აბა როგორ. და ნახეთ უფალი რას ეუბნება. ამინ, ამინ გეტყვი შენ. ამინ ჭეშმარიტად, ორჯერ ამბობს ჭეშმარიტად, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აი ბეჭეც ბეჭეძი ასვავს უფალი. Და მისი სიტყვა არ არის აი ხო მივიღე არ მივიღე. გავითავისი არ გავითავისე. Ну, ისე მითხრა. Ара. Амин, амин გეტყვი შენ. უკეთო ვინმე არიშვას მეორედ ვერ ხელეწიფების ხილვად სასუფეველი ცათაი. დავთავრდა და ბეჭდილია უფლის მე. ის რომ შენ რაღაცას ხვდები, რაღაცას იღებ, აღსარებელი ხარ მასზე, არაფერს მეორე, მე ხშირად მithქვავს თქვენთვის, შენ არ გავხარ ქრისტეს. შენ შენი შინაგანი წყობით, შენი შინაგანი მდგომარეობით, შენი დამოკიდებულებით ადამიანებისადმი არ გავხარ შენ ქრისტეს. ქრისტე შენერად არ მოიქცეოდა აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში. თქვენ მაინც არ გსურთ. არ გავხარ. ქრისტიანი ხარ ნომინალურად, აღსარებელი ხარ, მაზიარებელი ხარ. ცდილობ მოწესრიგდე. ცდილობ რომ ზნეობრივად იცხოვრო. და ასე შემდეგ, მაგრამ არ გავხარ შენ ქრისტეს. ქრისტე ესე არ მოიქცეოდა შენ რო იქცევი. ეს ნიშნავს მაგას, რომ შენ ჯერ მეორე დაბადებული არ ახარ. ძმებოდა დებო. სულ ამას ვამბობ. როგორც კი დაკმაყოფილდები რაღაცით, იმ წამსვე შენი საქმე არის ძალიან ცუდად. უფალი არ მოგეშვებათ. არის ეს ლოცვებში, მათ შორის საიდუმლო ლოცვებში, როცა წირვაზე ვკითხულობთ, მე ვცდილობ ხომ აღლა ვიკითხოთ ქვენას გაიკოთ. არ მოგეშვებათ ღმერთი მანამ, სანამ ძეცაში არ აგიყვანთ. Თუ რა თქმა უნდა თქვენ საბოლოოდ უარს არ იტყვით.
ესიცით რას ნიშნავს. თქვენ ცხოვრებაში არ დასრულდება განსაცდელები. იმიტომ ეს არის უფლის მტკიცე ხელი, რომელიც როგორც მამა, ისე მიგტყიპავთ ხოლმე. Იმიტომ რომ ადამიანს არ უნდა რომ ქრისტეს დაემსგავსოს. Ადამიანს უნდა ზერელე. Ო, აი როგორც ადრე გითხარით, ვარდისფერი ქრისტიანობა, აი ისე მოლხენილი, ამას უფლის სულთან ერთად შერწყმული, ორი უფლის მონა, ღვთისა და მამონას არ გამოვა ესე. Და იმის გამო, რომ ღმერთს უბრალოდ როგორ გაგიშვას ხეთ, როგორ დაგღუპოს, ამიტომ პერიოდულად გაჯანჯღარებს, რომ გამოფხიზლდე, სხვა გზას არ უტოვებ შენ ღმერთს, აიძულებ მას, რომ სიმკაცრე გამოავლინოს, იმიტომ რომ არ გავხარ ქრისტეს, არ გინდა მეორე დაიბადო. ჩვენ გარეგნულად გავართ ცხოველს. ერთ-ერთი წმინდა მამა თეოფანე დაყუდებული ცოტა სხვანაირად ამბობს, მაგრამ ბასილი დიდი ესე ამბობს. თუ არ ვწდები, ბასილი დიდია. ადამიანი არის ისეთი ცხოველი, რომელსაც შეუძლია გახდეს ღმერთი. ბასილი დიდი შეგნებულად აკეთებს აი ამ ამბობს ამ სიტყვას, ცხოველი, რომელს დიალექტიკა გვაჩვენოს ქრისტიანული ცხოვრებისა. როგორ შეიძლება განვითარდეს ცხოველი, ვიცით რაც არის ცხოველი. და ღმერთი, რომელიც ასევე წარმოგვიდგენია მაინც რა არის და ხაზგასმით ამბობს, ამიტომ ბასილი დიდი ცხოველი ხარ, მაგრამ შეგიძლია ღმერთი გახდე და ამით წარმოგიჩენს, რომ შენსა და ღმერთ შორის რა დონის უფსკულია. და რა ძალის ხმევა გჭირდება. ღმერთმა ეს უფსკული გადმოლახა, წარმოგიდგენიათ. ეს ისეთი უფსკულია, რომელსაც ადამიანს არ ძალოს ამის გადალახვა, ამიტომ ღმერთი განკაცდა, ღმერთი მოვიდა. მაგრამ ღმერთი არ ძალატოს, ღმერთის ხელი ძალიან მტკიცია, მაგრამ ის არ დაგიჭერს და ესე ძალით არ წაგიყვანს. ის მოგიჭერს იმ ძალით, რა ძალითაც შენ მოუჭერ. ის გამოგიწვნის ხელს შეგეხება. და თუ არ შეეხები, ცოტა ხანი იქნება და თავს გაგანებებს. თუ შეეხები, დარჩება, მაგრამ მეტი არაფერი, ეს არ არის საკმარისი. უნდა მოუჭირო ხელი და მოგიჭერს. და თქვენი ძალა გაორმაგდება. Მაგრამ ეს არ არის გარკვეულ ეტაპზე კიდე, მაგრამ არ არის ბოლომდე საკმარისი. შენ ბრძოლას დაგიწყებს საკუთარი დაცემული ბუნება, საკუთარი ამპარტაუნება, სიამაყე, შური, ანგარება, ხორციელი ზრახვანი და ამავე დროს ეშმაკი. ამიტომ კიდევ მეტი ხელმოჭერა, კიდევ მეტი ძალა გჭირდება, რომ ღმერთს არ მოგლიჯოს ამ ყოველივე. ღმერთი არ მოგიჭერს ხელს. შენ უნდა მოუჭირო კიდო მას ხელი და კიდე მოგიჭერს. იმიტომ რომ ღმერთი იმიტომ არ მოგიჭერს შენს გარეშე და შენზე მეც, იმიტომ რომ შენზე არ ძალადობს. ეს უნდა გავითვალისწინოთ. აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და აი ადამიანი, რომელიც ხვდება იმას და ბასილი დიდმა გვითხრა მე-4 საუკუნეში, რომ შენსა და ღმერთს შორის არა უფსკულია, ღმერთმა მართალია გადმოლახა, მაგრამ არ ძალადობს, შენგან როგორი ძალის ხმევაა საჭირო, ხო? ორი ტალანტი მოქცა, ორი უნდა გაამრავლო, ხუთი მოქცა, ხუთი უნდა დაამატო. ამაზე გეუბნებით ამ ხელის მოჭერაზე ზუსტად. მაგრამ ჩვენ მაინც ძალიან ხშირად ვერ ვაქტიურობთ და ამიტომ და თუ ვერ აქტიურობ რა გამოდის მაშინ ბასილი დიდის სიტყვის მიხედვით? ცხოველობაში რჩები. ადამიანსა და ცხოველს შორის რა განსხვავებაა? ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი ადამიანი უფრო კარგად აზროვნებს. ხშირად მითქვავს ხოლმე ზოგიერთი ძაღლისა და ზოგიერთი თქვა დელფინის ინტელექტი ისეთი ძლიერია, რომ შეიძლება ადამიანსაც აჯობოს მიხვედრილობაში. და კონკრეტულ სეგმენტში ის გვჯობია ჩვენ აზრს. მაგალითად, მგელი გაჯობებს შენ ნადირობის თვალსაზრისით აზროვნება. ზვიგენიც კი გაჯობებს, შენზე უკეთესად ნადირობს. მიუხედავად იმისა, რომ ძვალიც კი არა აქვს, ხტილოვანი არსება. დელფინზე აღარ ლაპარაკობ. უმაღლესი ზომის დელფინებს ტვინი აქვთ მოცულობით. აი მოცულობით ესე გვასწავლიან ათეისტები, რომ ადამიანი, იმიტომ ადამიანი რომ ყველაზე დიდი მოცულობის ტვინი აქვს, რომ ნაოჭები და ფართობი იგულისხმება. არა, თურმე ეგრე არ არის. დელფინის ზოგიერთ სახეობას ჩვენზე დიდი ტვინი აქვს და საოცარი ინტელექტი აქვს. და ამიტომ ის გარკვეულ სეგმენტებში ჩვენ გვვაჯობებს ჩვენზე უკეთ ერკვევა სიტუაციაში და ჩვენზე უკეთ აზროვნებს ამა თუ იმ კონკრეტულ სეგმენტში. ესე ახლა ფილოსოფიას რაც შეეხება, როგორც დარვინს უთხრა მისმა მეგობარმა,
Tu gasagebia o ragas sheni teoria o titkos logikuria o, mare eti ramos vorktebia maimus asi chirdeboda o filosofosis tvini. Anu ratun doda maimus ganvitareba, isedas ganvitarebulia tavis segmentshi meti archinde. Da, bevri adamiani chon visit ro maindamain tavs ari klaus filosofii. Amitom tsxovelta samqaros tsxovelta samqaros tsavartvat azroneba da chven amit aghvematebit ubrod sasatsiloa. Zneobrivat gedebis magalti khirat moqvaps. Neta chon viqot ertgulit chveni meuglebis ise rogoz gedebi arian. Ertmanetis. Da ase shemdeg da ase shemdeg eseti magalitebis shroma da shrobis magalitebi vitsit ra ra magalitebi moviqanot tsxovelta samqarodan. Anu ari segmentebi sadats isini chven akhet gujobian. Es erti. Magram nu, arsebobeni adamianebi goneba shezghudulebit fizikuri traumit. Isini imat namdvilat bevri tskhoveli uketesat azronebs vidre tvkat goneba dazianebuli adamiani. Raukhnat ekhla is adamiani romelits tvkat ragasit romelis psikhika romelis tvini dazianebulia tskhovelze dabla davaqenot, rotsa tskhoveli mazze uketi azronebs da mazze upro ese tskhoveltan sheleba upro uketesat shezlo kontakti vidre eset adamiantan. Adamiani davamtsrot am tskhovelze meta. Credeți, azronul არ არის gânma pira bebeli mi s-aro, răgătsa, scovelei, gânsa, cutrebulat, dublat gaza, adameni maglar. Aba mașină are. Așaot Blaise Pascal este trebuie. Adameni gznops tavi subatru cobas. Chet tavi subatru cobas ver gznops. Adameni gznops tavi subatru cobas da mișis sidia dețe sastor. Scovele tavi scovele baz vergezanov da adamiani adamian şeudzelia da unda kida vas igznos tavi stavşi scovele da inaxus ai gan scoveba esa xoq tsarmogida adamiani ratsa scovele ratsa una magal ganitarebuli delfini da tsagli iqos is mains ghorivit ari ghori xo tavi ghorobas vergznobs ai tsaglits vergznobs tavi tsaglobas da delfinis vergznobs imas to tevzivit tskhorobs tuntsaki scovele vergznobs vera ar şeudzelia adamiani gznobs თავის ცხოველობას, თავი არ გიგზნიათ რომ ცხოველი ხართ ხან და ხან და არ შეგზიზღებიათ საკუთარი თავი. რატომ? იმიტომ რომ შენში არის ათვლის წერტილი, რომლის მიხედვითაც გზნობ შენ ცხოველობას, ისე როგორც შენ გზნობ დროის მცვლელობას, ცხოველი ვერ გზნობს დროის მცვლელობას, იმიტომ რომ შენში არის ათვლის წერტილი სხვა განსხვავებულად დროისა, ეს არის მარადისობა, ასევე შენში არის სხვა, რომელიც როგორც ათვლის წერტილი გაგზნობინებს. აი შენ ახლა ცხოველი ვითახა. Ეს იმას ნიშნავს, რომ ის ათვლის წერტილი არის, რასაც ჩვენ ღვთისხატს ვეძახით, რასაც მარადისობას ვეძახით, რასაც შესაძლებლობას იმისა, რომ შენ მეორე დიშვა, თორე ვერაფერი ვერ დაბადებს მეორე თავიდან ღორს, არაფერი არ ეშველება. როგორც არ უნდა გაწთნას, ოი ამ ზაღლებით იწთნებაო, მაგრამ და ნასანადიროთაც იყენებენო, მაგრამ ღორად დარჩება. ზაღლიც კი ვერ გახდება, წარმოგიდგენიათ? Აი ჩვენ შეგვიძლია რომ ღმერთნი გავხდეთ, იმიტომ რომ ჩვენში ეს სხვა რეალობაც არსებობს. Ამიტომ, როცა უფალი გვეუბნება, რომ მეორე თუ არ იშვები, ვერ შეხვალ სასუფეველშიო, უფალი გულისხმობს აი იმ რეალობის გაღვიძებას, იმ რეალობის გაცოცხლებას. ქრისტეს შვილობა, აბა, ნეკათიძდა ჩემს ნების სხეულის ნებისმიერ ნაწილს ღვთისშვილობა როგორ შეეძლება თუ ჩემში იმან იქ რაც არის ყველაზე ძვირფას იმან არ შეძლო ღვთისშვილობ და მერე რომელიც განწმენს ყველაფერს უკვე ჩემს დანარჩენს ნაწილს ბუნებისას. Ამიტომ ჩვენ გვახრა თავის შესადარებელი, ის თავის შესადარებელი შეიძლება გაცოცხლდეს და ქრისტეს შვილი გახდეს, მეორე დაიბადოს. ამიტომ ეს რეალობა წარმოგიდგენიათ, აი გარდავიცვალეთ და ის მეორე რეალობა არ გავაცოცხლეთ, რომელიც ჩვენ გვაქვს. როგორ პასუხს ვაგებთ ღვთის წინაშე? Მაგრამ ის რეალობა არის იმდენად განსაკუთრებული, რამდენადაც დიადი აღმერთი ამ სამყაროზე. Ანუ ის რეალობა, რომლის ათვლის წერტლად წარმოვაჩინეთ, არის ღვთისხატ. Ის იშვება მეორედ ნათლობისას და ქრისტიანული ცხოვრებით ეს მეორედ შობილი ის თავი იწყებს აღორძინებას. მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი. რადგან ღმერთთან წილნაყარია ყველაზე მთავარი ჩვენში და ჩვენ ღვთის ხატნი ვარ და მსგავსი უნდა გავხდეთ. Ამიტომ
ჩვენ ვერ დაუკმაყოფილდებით სრულყოფილების იმ თეორიით, რომელიც არსებობს ცხოველში. Ნებისმიერი ცხოველი შეიძლება გაიწთუნას, ნებისმიერი ცხოველი გარემოს ეგუება და რაღაცნაირი ფორმით ვითარდება. Ჩვენ ადამიანურად ესევე შეგვიძლია განვითარდეთ როგორც ცხოველი, მაგალითად სპორტსმენი. Ა თქვათ ძალოსანი, შტანგის რო ეძახიან. Თქვათ დღეს მივიდა ბავშვის სექციაში და 15 წლის მერე გახდა მსოფლიო ჩემპიონი. Მე გეკითხებით, აი ეს განვითარება, როგორი განვითარებაა? მისი ეს სულიერი რაღაც ესეთი განვითარებაა თუ როგორ არის? Რა თქმა უნდა, იქ ფსიქიკას ნებისყოფაც ყველაფერი ჩართულია, მაგრამ პრინციპში ის განვითარდა როგორც ცხოველი. ერთად ზაღლებს არბენინებენ ხოლმე, კბენას ასწავლიან, მგელი წვნის თავის ლეკვებს. Ანუ ადამიანი შეიძლება განვითარდეს როგორც ცხოველი. Და ძალიან დიდ სიმაღლებს მიაღწიოს. Არა მარტო ძალოსნობაში, არამედ 1000 სხვა სპორტის სახეობაში, ასევე ადამიანი შეიძლება განვითარდეს როგორც სოციალური ცხოველი. Და ამ სოციალურ იერარქიაში კარიერა რომ ქვია, უფრო და უფრო მაღალი საფეხურზე ავიდეს, ეს ცხოველების ჯოგშიც ესე ხდება. ადამიანი მეტად, უფრო მეტად დახვეწილია ადამიანის ნერვული სისტემა ხორცელებუნება ვიდრე ცხოველის, ამიტომ მას აქვს ესთეტიკური აღქმა და განცდა სამყაროსი. ამიტომ ადამიანი შეიძლება ესთეტიკურათაც განვითარდეს და ეთიკურათაც განვითარდეს. მაგრამ ეს ყველაფერი ხორცის იქით არ გადადის. ადამიანი კულინარიაშიც კულინარიაც ხელოვნებაა, ხო? ანუ ყველაფერში ვითარდება ადამიანი, მაგრამ ხორცის იქით ეს არ მიდის. არ მიდის ეს ხორცის იქით. ეს შემოქმედებითი უნარი ჩვენ ხორჩიც გვაქვს, არა მარტო სულში, მაგრამ არ მიდის იქით. ამიტომ ადამიანი როცა ვითარდება როგორც ხორცელი არსება, როგორც ცხოველი, დაწყებული სპორტიდან დამთავრებული მუსიკით, ეხლა არავის არ ეწყინოს, იმიტომ რომ გასაგებია რომ მუსიკას ეხლა ტაქტს კი გზნობენ ცხოველები და მცენარეს კი გზნობს კარგ მუსიკას და ცუცას, ვიცით ეს კვლევები ჩატარებულია, მაგრამ ადამიანივით ვერც ერთი. გასაგებია ეს, მაგრამ ეს მაინც ხორცისთვისებაა ეს ყველაფერი. Და აი ნებისმიერ ამ სფეროში ადამიანს შეუძლია რაღაც სიმაღლეზე ავიდეს და მოიხიბლოს თავის დგომა. აი გახდა მსოფლიო ჩემპიონი, აწია 200 კილო, აღარ გაუხარდეს და არ თქვას რომ მე ყველაზე ძლიერი ადამიანი ვარ პლანეტაზე. დასასაცილო. ამ დროს ესე იგი ვიღაცა დაუკრავს კარგად და მე ყველაზე დიდი მუსიკოსი ვარ, ყველაზე დიდი მეცნიერი, ყველაზე დიდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ნორმალურია, მაგრამ აი ქრისტიანობაშიც რომ ეს სული შემოდის. აი ადამიანი მაგალითად მიაღწევს რაღაც სულიერ სიმაღლეს. ადრე მარხვაც უჭირდა, ლოცვაც უჭირდა რაღაც, ნუ ყველაფერს გენიალურად აკეთებს. პირდაპირ აი ნებისმიერ იოგ შეშურდება ისე მარხულობს. ყველაფერს კარგად აკეთებს. რაც შეეხება ურთიერთობები გარასამყაროსთან, აღარ იგინება, აღარ შეურაცხყოფს, ქუჩაში ნაგავს, აღარ ყრის, სამშობლო შეუყვარდა, ადამიანებს აღარ აგინებს, სხვის ცოლს აღარ უყურებს, ნუ მოკლედ გამოსწორდა ადამიანი. გამოსწორდა. მიაღწია რაღაც სიმაღლეს ადამიანმა. ამას ემატება ის, რომ მარხველიც არის, მლოცველიც არის, ან რელიგიურ ზნობებს დაკმაყოფილებული აქვს, მიყუჩებ, მოიხიბლა. სიმა და ის გახდა თავისი სიმაღლით კმაყოფილი. ესე დროს ასეთი ადამიანისათვის საზომი ერთეული რა არის? საკუთარი თავი. რა ვიყავი? მე ხომ მახსოვს რა ვიყავი. აი რა გავხდი. რა კარგი ვარ, ა? როგორც სპორტსმენს ემართება, როგორც მუსიკოსს ემართება, როგორც ვთქვათ, კარიერის ემართება და პოლიტიკოსს. ზუსტად ეგრე, რა ვიყავი და რა ვარ, არ გამიხარდეს? საკუთარი თავით კმაყოფილი ქრისტიანისათვის საზომი ერთეული, ათვლის წერტილი, საკუთარი თავი. ლოგიკურია, ლოგიკურია, მაგრამ ჩვენ ხო წეღამ თქვით, რომ ადამიანში არის რაღაც ისეთი, რომელიც ღვთისხატობაა და რომელიც განგვასხვავებს ჩვენ ცხოველისაგან. ჩვენ ვხვდებით, რომ ცხოველი არა ვართ, ანუ ამ ბუნების მიღმა, რაც ახლა როგორც ახლა ვსაუბრობთ ადამიანზე, ამ ბუნების მიღმა კიდე რაღაცა არის. ისეთ ადამიანს, ისეთ ქრისტიანს, რომელიც კმაყოფილია თავისი სიმაღლით, აი მიაღწია დიდ ეკლესიის ისტორიაში მაგალითებია. ისეთ სიმაღლეს აღწევდნენ, რომ აი წმინდა სერაფიმეს რო ქონა მეუდაბნოე მამები და ასკეტი მარხველებს სასწაულმოქმედები უფალისყო გვეონებას ახარებაში. მრავალი თქვენთაგანი მეტყვის, რომ უფალო შენი სახელით არ წინასწარმეტყველებდით, სასწაულს ვახდენდით, ვქადაგებდით, შენს წინაშე ვცხოვრობდით. უფალიონება არ გიცნობთ.
Tarora, tar nache, rogor, rogor, rogor diagnosus las. Mokmedno ujuloebisan. Nache, eklesis istoria zalian braval khriv magalits gvadzlevs, amis ro adami ragat simagles miagtsebs. Gansatsvprebel simagles. Magram es araperi ar ari. Da zugirti rogor mere enartsxeba da anu ashkarat ro chansu khibli. Imitom rom eset adamians ghmerti dakarguli aks, ar childeba mas ghmerti. Imitom ro sazomat tavisi simaglisa sakutari tavi miuchnevi. Aba vinuna miuchnevi sazomat sakutari simaglisa. Ღვთაებრივი სრულყოფილება, გახსოვთ სახარებაში მათემახარებელთან. Იყავით სრულნი, ვითარცა თქვენი ზეციური მამა სრული. Ანუ ჩვენ სრულყოფილებას არ აქვს საზღვარი და ხშირად ვითქვავთ უსასრულობასთან ერთი იქნება, ხუთი იქნება, თუ მილიარდი იქნება. Ყველაფერი ცოტაა და თანაბრად ცოტაა, იმიტომ რომ უსასრულობა თანაბრად აღემატება მილიარდსაც, ხუთსაც და ერთსაც. Ამიტომ ქრისტიანობაში მთავარი ის კი არ არის სულიერი განვითარების რომელ საფეხურზე ხარ. Aramet ის, რომ შენ ღმერთი გინდა და მუდამ ქშია და გწყურია. Და მეცაც გეტყვით, რაც უფრო მაღალ სიმაღლეს ხარ, უფრო მეტად ქშია და გწყურია. Უფრო მეტად ბედნიერობ და უფრო მეტად ქშია და გწყურია კიდევაც. Ამიტომ როცა ადამიანი სრულყოფილების საზომად და წერტილად, თათვლის წერტილად მიიჩნევს ყოვლად სრულყოფილ ღმერთს მაშინ ძალიან კარგად დაინახავს, რომ საკუთარი თავით კმაყოფილება შეუძლებელია. Როგორ იქნება კმაყოფილი ღმერთთან შენ კმაყოფილი ხარ იმასთან შედარებით, რა ნაგავიციყავ. Ჩემ თავზე ვლაპარაკობ. Მაგრამ აი თუ შენ და იმასთან კმაყოფილი ხარ, კი ბატონო. Კიდე სხვა სრო ზემოდან საჯულის პოზიციით შეხედე, იმას ხო ჯობი ვარ, ისინი ვინ არიან. Მაგრამ აი ღმერთის ათვლის წერტილო ღმერთი იქნება და ღვთაებრივი სრულყოფილება აღმოაჩენ, რომ როგორც ადრე გითხარით, არსობრივად არაფერი არ ახარ და ზნეობრივად არარაობა ხარ, იმიტომ რომ შესადარებელი ღმერთი ყოფილა და არა შე. Ესეთი ადამიანი მუდამ ვითარდება. მუდამ ვითარდება. Მაგრამ ეს განვითარება რითიც დავიწყე, იმით გავაგრძელებ. გამოცდებს გადის ქრისტიანობაში. Ალბათ ყველაზე მეტად ქრისტიანობაში, იმიტომ რომ სხვა რელიგიაში თუ შენ კანონების შესრულების შემთხვევაში იმ რელიგიის ადეპტი ხარ, მაგარი და ესე იგი წმინდანიც ხარ, აქ ესე არ გამოგდის, არ გამოგდის. Ну, раз ნიშნავს მაგრად შეასრულე, რას ასრულებ მაგრა. Შენი საზომი, ერთეული საზომი, რომელსაც ედარები, ეს არის ყოვლად სრულყოფილი ღმერთი, ეგ ერთი. Და მეორე, ზნეობრივი თვალსაზრისით კიდე. ღმერთი, რომელიც მოვიდა ადამიანად. Მოვიდა ადამიანად და დაგენახა და გაჩვენა როგორია. Და მოწაფეობას გთავაზობს. Amitom შენი სრულყოფილება შეიძლება კიდე მოგეჩვენოს, რომ აბა როგორ ღმერთთან შედარებაში ვითარდები მე და ამიტომ მე არარაობა ვარ. Ეს შეიძლება უკვე ესე დაიწყოს საუბარი, თუ მიხვდები, რომ საკუთარი თავი საზომად არ გამოგადგება. მე მოინდომებ, რომ საზომი ღმერთის ღვთაებრივი სრულყოფილება იყოს და ეხლა ამგვარად მოინდომებ საკუთარი თავის წარმოჩენას, საკუთარი თავისა და სხვების წინაშე. მაგრამ აი აქაც გამოცდა გელოდება და გახსენდებათ წინა კვირას აღმოვიკითხეთ ეს სიუჟეტი სახარებიდან, მდიდარი ჭაბუკი რომ მიდის უფალთან და აბა რა შევასრულო რომ ცხონდე და მე უფალოს თავაზობს რომ შევდატოვე ყველაფერი და შემომიდექი და ჭაბუკი რომ დადარდიანდება და წავა არ შეუდგება და უფალი ასაბობს მდიდარი ძნელად შევა სასუფეველში და ხშირად განმარტავთ რომ ესე მარტივი განსამარტავი არ არის, ესე იგი ღარიბი ადვილად შევა, ესე გამოდის ლოგიკა. Არც ღარიბი შევა ადვილად, ეს ამ სიმდიდრეში ეს სიმდიდრე მატერიალური სიმდიდრე არ იგულისხმება როგორც ასეთი. Აქ პრობლემა სხვა რამეშია. ეს ჭაბუკი ნახეთ რას აკეთებს. Და არა აქ მნიშვნელობა იმას, მილიარდი აქ, მილიონი აქ, 10 ლარი აქ. Თუ გახროტილი გროში არ უგდია ჯიბეში და საკუთარი პატივ მოყარეობა აქ. Მე გროში არ მიგდია, მაგრამ მე ყველა მილიონერს ვჯობი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, რომელი უარესია კიდევ ღმერთმა განსაჯოს. აი ამ ჭაბუკის პრობლემა ნახეთ რაშია. Ეს ჭაბუკი სიმდიდრის გამო. სიმდიდრე შეიძლება ბჭყალებშიც კი ჩავსვათ. რა სიმდიდრეზეა საუბარი. ამ სიმდიდრის გამო ზურგს აქსევს ღმერთს. ხო დატოვა. მოციქულები უფალი ყველა გადარდიან და აბა რა ვქნა ეხლა მე ამდენი ქონების პატრონი ვარ, შეტრიალდა და წავიდა. წარმოგიდგენიათ რა გააკეთა? ქრისტეს ზურგი შეაქცია და წავიდა. ამიტომ არის მისთვის ძნელი, იმიტომ რომ მისთვის ეს სიმდიდრე არის ის საუნჯე, რომელზეც გული აქვს მიწაპებული.
თორე გული თუ არ ექნებოდა მიწებებული, არანაირი მნიშვნელობა არ ექნებოდა. Რამდენი აქ ადამიანს ქონება რაოდენობრივი თვალსაზრისით. Amitom am obsufalilo netariqnen glakhakni sulita rame tu mati ar sasufeveli satebdro suli siglakhake sorade asari chemi guli araferze miqepebuli arari amitom me ar shemilia ro khriste zurgi shevaktsioda imito ro satsavide tkat shevaktsie zurgi me khshirat mitkhia khome ai lotsva gezareba sulieri tskhoreba gezareba shen tavs kitkhe uketesi ra unda gaaketo ra ai shen zurgs aktsev khristes tundas ai am sagamos am dilas ai am tsuchi am qvira dges imitoro ragas dagezara ver tsakhvedi ver dadeki ragas kho zurgi ai ekhla shen zurgi shiaktsi khvala sheleba ragas gagitndes katsmaro tkvas ai ro zurgi shiaktsia da kitkva dasvis aba uketes ra unda gaaketo rotsa shenebazia zurgs shiaktsev tu ar shiaktsev ra unda gaaketo uketes am didari chapukis dgomareba da ai sashineli archevani რომელსაც ეს ჭაბუკი აკეთებს და ამ არჩევანს ძალიან ხშირად ჩვენ ვაკეთებთ ერთ მხარეს ღმერთი და მეორე მხარეს მთელი სამყარო გახსოვთ უფლის სიტყვები რა სარგებელი აქვს ექნება ადამიანს მთელი ეს სამყარო შეიძინოს ყველაფრით ჯამთელობით დიდხან სიცოცხლით კეთილდღეობით პატივმოყვარეობით რა სარგებელია ყველა ეს შეიძინო და სული იზღვი ანუ სული დაკარგო სული დაღუპო რა სარგებელია ადამიანს ერთ მხარეს ღმერთი და მეორე მხარეს ყველაფერი მთელი სამყარო მთელი ეს მეტაგალაქტიკა სულ ყველაფერი გახსოვთ მე ადრე გითხარით გონი ახაც გითხარით თუ შეხვედრებზე აღარ მახსოვს რომ დაგირიგოთ ფურცლები და გითხრათ რომ საღამოს შემოვივლი და თქვენ ეს ფურცლები შემივსეთ რა გინდათ მარადისობაში რომ გადასახლდებით მარადისობაში გადასახლდებით იქნებით თქვენ მარადულად მაცხოვრებელი ადამიანები და აქ ჩამომიწერეთ რას ისურვებთ რომ მარადისობაში გქონდეთ და ანუ ყველაფერი ნებისმიერი რას თავში მოგივათ არ მოგივათ ნებისმიერი ფანტაზია გააცოცხლეთ ყველაფერი შეგისრულდებათ და მარადისობაში 100 და 200 და მილიარდი წელი კი არა სულ იქნებით აი ამ ჩამონათვალთან ერთად ოღონ ერთი პირობით რომ ღმერთი არავინ არ ისურვოს ყველაფერი გექნებათ ღმერთის გარდა ერთად ღვთისმეტყველი ეს ამბობს მე წარმომიდგენია როგორ შედრკება და შედრწუნდება ადამიანის სული, უცებ ამას რო ეტყვია. რა თმინა ეს ყველაფერი თუ ღმერთი არ მეკნება? რა თმინა? კარამი ამ ყველაფერს არ ამოუწურავ და თუ არ ამოუწურა და შევიტკბე, მაშინ პირუტყვი ყოფილვარ. ხოლო თუ პირუტყობა არ მინდა, რა თმინა ეს თუ ღმერთი არ მეკნება? ერთ ღმერთი არ მეყოლე. ამიტომ ეს გავითვალისწინოთ და საერთოდ უნდა ითქვას რომ სულიერად როცა ცხოვრობს ადამიანი, ჩვენ ასკეტ მამებთან ვკითხულობ, შემღუმელი საერთოდ ჩავიდა 14 წელი იქიჯდა. შემღუმელი ეს აი მესოტი მამები, მესოტე მამები იყვნენ და სალოსები და ასე შემდეგ. სალოსობა კიდევ უფრო მძიმეა, ნამდვილი სალოსობა ვიდრე შემღუმელის მდგომარეობა და მესოტეობა. იმიტომ რომ შემღუმელის ნაირი ადამიანი ვიღაცა შეიძლება აქოს მაინც, რომ აი როგორ დიდი მამა ყავს და სალოს არც არაფერი არ აქვს შემღუმელები და პლუს კიდე ყველა აფურთხებს. გესმით არც არავინ არ აქებს. გესმით აი ადამიანური პატევიც კი აღარ აქვს. საერთოდ ყველაფერი ამიტომ სალოცობა ყველაზე რთული. და რატომ ემართებათ აი ესეთ ადამიანებს? რატომ აქვთ ეს განწყობები რომ ესე იცხოვრონ? და მეტნაკლებად ეს ცოცხალია ქრისტიანობაში, ყველა ეპოქაში. რომ ადამიანებს ნელა რაღაცები აღარ უნდებათ. და პავლე მოციქულის სიტყვები გვახსენდება რომ რაც არ უნდა გქონდეს ჩამოთვლის მიწიერ რაღაცებს აი გაქვს ეს ყველაფერი მიწიერი რაღაც და თითქოს არა გაქვს ისე ცხოვრობ თითქოს არა გაქვს იმიტომ რომ შენს გულში მას ადგილი არ აქვს უკვილი ჯაგრესის ცნობილი ეს მაგალითი საქმე იმაშია რომ ადამიანს აი თუ ცოდვასთან დაკავშირებით ანალოგიას გავაკეთებთ წმინდანებმა გამოიტირეს არა მხოლოდ ცოდვები ცოდვა უნდა გამოიტირო ხო ესაც ჩამიდენია მე უგუნურს და უბადრუკს არამედ სიკეთენიც იმიტომ რომ დაინახეს რომ ეს სიკეთე განზავებული იყო პატივმოყარეობით ანგარებით შურითა და ასე შემდეგ ამიტომ ესეც ცოდვათ იყო შემიჩნეული მათ მიერ და სამართლიანად იმიტომ რომ პატივმოყარეობით რო აკეთებდა ანგარებით და შურით ერთია რომ ვერ ხვდები და მე აღმოაჩინე რომ სუესია თურმე და რა თქმა უნდა ესეც გამოსატირებელი იყო ანუ ყველგან ანუ უღმერთო ცხოვრების პერიოდში ადამიანი სულ ცოდავს ასევია ამასთან დაკავშირებითაც. ესე იგი, ადამიანს შეიძლება ვთქვათ ამ ქვეყანაზე რაიმე სიკეთე, რაიმე ცუდი რაც არის, ხო? რაც ცუდი. ცუძე შეიძლება ამ ქვეყნიურზე, ცუძე.
უკაცრავად და გულიერეოდეს, არ უნდოდეს, იმიტომ რომ ის ღმერთს აცილებს. მაგრამ აი იმ სიკეთის გამოტირების არ იყოს, რაც დრო გადის, მერე აღმოაჩენს, რომ თითქოს ბუნებრივი რაღაცა რა, რომელიც შეიძლება აი თქო ლამაზი ფეხსაცმელი სიტყვაზე, ხო? Lamazi pexsatsmeli. Kho gak pexsatsmeli da lamazi pexsatsmeli kalebs uqart khulme da midian da goniat teli kucha mat uqureb. Kho, ai esia. Kho, an tvkat nu nebismeri ragatsa, nebismeri ragatsa. Ekha ekhila titolma chon tanganma ganartsos. Adamians, romelis tavisat pexsatsmeli tsodva kho arari, arari tsod. Magram adamians, romelsats ukve ai amazets ki gulierev. Ara marto sigaretze ereva guli, ara marto narkotikze ereva guli, ara marto simtroleze ereva guli, ara marto ragats 1000 kvar sibinzure, ara met ai amazets ki sheloba guliereodos, imitoro nebisimieri ram, romelis tsdilob, shen sada gmertchua, shezores da ik klanchi gamogdos. Qolaperi khteba sadzulveli. Imdena dzvirpasi unda iqos shentvis Khriste. Upalit qola kho arambobs, kho? Gavsot ik angarebas ro sheamchnebs ro me gamoqvebio da melsakhreli uchda primlasat sisasaqopeli kho ro zekatsisas ara aks da tavi miidrikos anu chemtan imito modixar ro tskhoreba moiqo iudasavi es momenti zalyan mishnelovani es qolaperi amgvari tskhoreba ratkona ber problemebs badebs da tqivilsats matchoris da erteti tqivili da me vitqvi sashneli tqivili dgomareobs imashi ro ai უფალი მოგიწოდებს. ახლა თუ უფალი მოგიწოდებს და ამ დიდარი ჭაბუკივით ზურგს არ შეაქცევ და უგუნურად არ მოიქცევი, რა უნდა გაყოლფელო მოგიწოდებს? ქრისტე რო გენახათ, რა უნდა გექნათ? უნდა გაყვე. აბა მართლა უგუნური ხო არ ახარო ქრისტეს ზურგი შეაქცია, მაგრამ აი როგორც კი შენ ცხოვრებაში ამას გადაწყვეტ და გაყვები, უფალი ნახეთ რას გეუნებად. ხშირად ეს არ ესმით ხოლმე. ვინც არ მოიძულოსო და არ ვის ჩამოთვლის თელ სახლეულს, დედა, мама, ცოლი, შვილები, ხლე კარწერია, მაგრამ სიდეთსაც ჩამოთვლის ალბათ და სიმამსაც, ყველას ჩამოთვლის. ანუ ყველას შენს გარშემო ვინც კი ძვირფასი და ახლობელია, გეუბნება რომ ვინც ეს ყველაფერი არ მოიძულოს. მე საკუთარი თავიც გეუბნება. საერთოდ როცა უფალი მოგიწოდებს, უნდა გაყვე, მაგრამ საშნელი ტკივილი ისეთ რაში მდგომარეობს, რომ შენ იძულებული ხარ რომ მათ დაშორდე და ეს გტკივა. ვიღაც აიტყვის, აბა რა წესია, რატო უნდა დაშორდე? იმიტომ უნდა დაშორდე, შენ დალოცვილო რომ ქრისტე რომ მოვიდა და შენ რო დაგენახა იმ შენ ახლობელსაც ხო დაენახა და შეიძლება რომ ქრისტეს არ გაყვე? და ორივე უნდა გაყვეთ, ამაშია საქმე. პეტრე მოციქულო გაყვა, განა მისი ცოლი არ გაყვა? ესეთი მაგალითები ხო ძალიან ბევრია ეკლესიის ისტორიაში. мама გაყვება და შვილი გაყვება, მთელი ოჯახი გაყვება. თუ არ გაყვება გტკივა, იმიტომ რომ შენ არ შეგიძლია არ გაყვე ქრისტეს. მაგრამ ამავე დროს შენ გტკივა რომ ის არ მოყვება და იხლიჩები შუაზე. ეს დიდი განსაცდელი. მაგრამ აი ამ დაცილებაზე უფრო მეტად იცით რა გტკივა რომ ამ ადამიანებმა შეიყვარეს, როგორც იოანე მოციქული ამბობს, ბნელი და ბნელში ყოფნა. და სინათლე და ნათელი მოიძულეს. აი მათი გაბოროტება ღმერთისადმი ტკივა ყველაზე მეტად და ეს ის რეალობა რომელიც თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში ყოველწუთს თავს იჩენს. მაგრამ ეს ჩვენს მიერ გმირულად გადასატანია. ადამიანი ამ სოფელში ბევრ ამას აკეთებს. იმიტომ რომ ხორცი გვასხია. და შეიძლება აი ამ საუბრის მერე ადამიანს კითხვა გაუჩნდეს, როგორ ესე იგი არაფერი აღარ გავაკეთოთ და ან ორმოში ჩავიდეთ, ან სალოსობა დავიწყოთ. ეს განსაკუთრებული ნიჭია. ვერც ყველა წავა მონოზნად ობიექტური თუ სუბიექტური მდგომარეობის გამო. მაგრამ აქედან გამომდინარე კითხვა იმისა, რომ ესე იგი როგორ აბა რა ვქნათ ახლა რომშია და არ მოთოხნო? ხო მიწერია ის ის რომ შენი ოფლის ჭამდეო პულსო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სანამ ხორცი გვასხია და სანამ ამ სოფელში ვარ ჩვენ, მეცაც ვიტყვი, სიკეთის კეთებისაკენ მოწოდებულიც უნდა ვიყოთ. არ ვარ კაცი ამ სოფელში ცხოვრობდეს და ამ სოფლისათვის მკვდარი იყოს, როგორც ჩვენი პოეტი გვასწავლის. ანუ ეს ჩვენი ვალდებულებებიც კი არის. უბრალოდ შეიძლება აი ესე განვაზოგადოთ, რომელიც ერთგვარად ნიჰილიზმ შეიძლება გავდეს ამა სოფლის სახმიანობისადმი, მაგრამ ძალიან დიდი სიმაღლიდან თუ გადავხედავთ, დიახაც შეიძლება ეს იყოს ზომა, აქედან ჩანდეს როგორც ნიჰილიზმი და ზემოდან რო გადახედავ,
Aba, tavi tagmașene băli, ormuzat sametit celis gaiuana, am suplidan, hmertma. Kideti, ormuzat celis roiesc, am da susholia, ca sotumuzat celis. Ormuzat celis roiesc, orat, am mogit genia, tai, ara, man tavi sakme gasro, des tavi sakme citrare. Sakartolo agașen, ara, sakartolo zahșene bluba, znahopi, nahopi, mai sunt tavari sakme, iho, sulis kadarce. Sulirat gaizarda, ძალიან დიდი გახდა, ძალიან. Მიუხედავად იმისა, რომ მეფე იყო და ბერი არ ყოფილა. Და მომწიფდა, და მომწიფებული ნაყოფი მოწყვეტილი იქნა და მარადისობაში გადასახლებული. Საქართველოს ნაყოფი მისი. Ამიტომ საქმიანობა იმ ზემოდან, დავითის საქმიანობა და უბრალო ჯარისკაცისა და უბრალო გლეხისა პრინციპულად არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. Იმას ეს დაევალა, იმას ის დაევალა და მორჩა. Arakam nishnulob adameni am sopelshi, am soplius ras sakmianobs. Amas atov ambopit, citro, adamians aks es tsovavi, tsoveli misrapebebi, es karierizmisa, tavisi nichierebis realizebisa, gasagebia ro una aketebde da, magram ai arsheileba amashi ise daikharjo ro suli izghvio, suli dakargo. Gaborota de gamzinuarde, tavi dakargo, tavi dakargo politikashi, tavi dakargo khelonebashi, tavi dakargo metsnierebashi. Tavi da cargo carierism, sa te strafa, igive eclesia și o cariera rogina da gildoe, bi da ragat sa pe curebi, tavi da cargo arsile, baratul intro, araneri nișnolo baraus, hticina și amas. Da, e salian carga ceans, hoata și oriți mi da țeril și igive sahmemoci culta, so kit hulop. I credau, copit urtier tobeps. Idgebian, modgebian, ragat sa saketeben, i paule carveps, ksos, i cu, nu, i cu. Diplomatii urtiertobebs sa tshedav. Ase shemdeg da bevri rame sa interesua. Ik kurnavs vigatsas da ik mere kurnavs da ik ratogas ar ukhada gatan da gagikvirda ra khteba da anu es qopiti urtiertobebi zalyan kargat chans. Magram es imito tkvi rom araneri printsipul nishloba ara aqs vindas aketebs. Visi nichis mogtsa gmertma akete isa ogun goli ar miatsebo. Imitor rom tavaria chen chovrebashi is rom gulit mudam khristestan ertobashi viqot gulit mudam khristestan ertobashi viqot da am sopelshi rats ginda akete chodvis garda ratkma unda da nu dakharjav sheni sulis energias dakharje khortsi dakharje tmini dakharje psikhika sulis energias nu dakharjav is kholot gmertan ais autonomiur urtertobashi iqos. Ai esia, da, da, s-a strâns meminda. Erti amonare de amogul, kit hot, matema haribilidan, metex metetavidan, da, nacili lucadan, erde egive seheba. Mașir kva Iesus, mașir kva Iesus, muțapetat vista. Romesar nebavs, șemodgoma cemda, uarkam tavit visi. Აღიღენ ჯვარი თვისი და შემომიდექინ მე. Რამე თუ უკე თუ ვისმე უნდა სული თვისი განრინებად წარიწმიდოს იგი. Და რომელმან წარიწმიდოს სული თვისი ჩემთვის მან პოოს იგი. Რამე თუ რაი სარგებელ ეყოს კაცსა უკე თუ სოფელი ყოველი შეიძინოს და სული თვისი იზღვიოს. Ანუ რაი მისცეს კაცმან ნაცვლად სულისა თვისისა. Da Luca Maharebeli, da romelman ara aghigos juarit visi, da shemom idges me ver khelec ipebis moçape qopna qopat chenda. Itas davitsqi moçapeoba. Itas tsotskhldeba chveni khristianoba. Da nakhet autsilebeli piroba am moçapeobisa. Romels anebavs შემოდგომათ ჩემდა, მარკოს მახარებელი ასე ამბობს, რომელსაც ნებავს, შემდგომათ ჩემდა მოსვლაი, თითქოს აი ეხლა მე მეუნება, უარყავ თავი თვისი, აღიღენ ჯვარი თვისი და შემომიდექინ მე. Საქმე იცით რაშია. Აი ეს რაც მე წავიკითხე, არის ყველაზე რთული, მაგრამ ამის გარეშე ქრისტიანობა ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ ამის გარეშე, როგორც ამბობს ლუკა მახარებელთან, ვერ ხელეწიფების მოწაფე ყოფნად ყოფად ჩემდა. Აი გახსოვთ, სხვადასხვა სახარებისეული მაგალითები, ეს დიდარი სიაბუკის მაგალითი წაგიკითხეთ. Მოუწოდებს უფალი სხვადასხვა თავის ხელქვეითებს
ერთი ამბობს რომ მე ცოლი შევირთე და ვერ მოვალ, მეორე ამბობს რომ მე აგარაკი შევიძინე და ვერ მოვალ, მესამე ამბობს რომ მე ხუთი უღლეური ხარი ვიყიდა და უნდა გამოვცადო და ვერ მოვალ. Იქ სხვადასხვა მსგავსი მაგალითები ძალიან ბევრია. Როდესაც უფალი უფალთან არ მიდიან, იმიტომ რომ რაღაც ამ ქვეყნიური მიზეზი აქვს, რაღაც მიზეზი ობიექტური თითქოს. Მოდი ესეთი სიუჟეტი დავხაზოთ, დავხატოთ ახლა ჩვენ. წარმოიდგინეთ, აი თითოეული ჩვენთანგანი სადღაც ქუჩაში მიდიხარ. ეს მიზანი წასვლისა შეიძლება მრავალი რამე იყოს. ვთქვათ, ვიღაცა დიასახლისი მიდის ბაზარში, იმიტომ რომ ქმარმა დაიზარა და სოლი გამოუშვა. ეგეთი მაგალითები ძალიან ბევრი გვაქვს. ვთქვათ, მაგალითად ადამიანი ტაქსში მზის და ტაქსი საცობში მოხდა და იქ იყურება რაღაცა ხდება, რაღაცა მოძრაობა. ვთქვათ, ადამიანი ბანკში მიდის და უნდა რომ რაღაც მემკვიდრეობა გააფორმოს, მისთვის ხელსაყრელი გარიგება გააფორმოს ბანკში. ანუ რაღაც ისეთია, რომ აი ვთქვათ, რაღაც მნიშვნელოვანი დავალება მისცეს სამსახურიდან და ამაზეა დამოკიდებული მისი კარიერა და მისი კეთილდღეობა და აი ამ რაღაც ისეთი ან თქვათ გამოცდა უნდა ჩააბაროს უმაღლეში ან პირიქით ესე იგი სადოქტოროზე იქ ეხლა უნდა რაღაცა და ამაზია ანუ რაღაცა მნიშვნელოვანი მოძრაობა კეთდება და რაღაც მიმართულებით მიდის. ესეთი სიუჟეტი უცებ რაღაცა ხახმარობა და აი ნახე მიხვედი რა ხდება და უცებ ხედავ რომ იქ კი არ მოხდა მაშინ 2000 წელს კი არ მოხდა. არა ვითომ ეხლა მოხდა. ქრისტე აი როგორც დოსტოევსკის აღწერილი თავის რომანში ძმები კარამაზოვებში. აი ქრისტე მოვიდა და იქ დგას. და როგორც პეტრეს აგზნობინა მამამ, როგორც ქრისტე ეუბნება მამამ გამოგიცხადა. აი ესე გამოგიცხადა უცებ ღმერთმა რომ როგორც ნათანაელს გამოუცხადა. რო აი ეს ვისაც შენ უყურებ ღმერთი ადამიანად, ღმერთი აქ ლაპარაკი არ არის, აი ღმერთი ადამიანად მოსული. მეტა გალაქტიკების შემოქმედი ადამიანად მოსული. რა უნდა გექნა მაინტერესებს, ა? რა უნდა გექნა? სახარებაში ვიცით მაგალითად, ეს რაც ჩამოთვალე მაგალითები გარდა ამისა მომდევდი მე და პირლად მიბძანეო რომ იქ ახლობლებს დავემშვიდობო. და უფალი ასე უნდა. არავინ არის ღვთის გზაზე მიდიოდეს ისეთი, ვინც აი გუთნის დედასავი. გუთანზე რო გიკიდია ხელი და ხნა უკან არ უნდა იყურებოდი. და ერთი კიდე უფრო ობიექტურ მიზანს ეუბნება რომ მაცადეო რომ მომეც საშუალება წავიდე мама და ამარხო და მოვალო და აცადე ისა კუდრებს თავიანთ კუდრებს თვითონ დამარხავენო შენ გამომყევი. ეს ძალიან აღიქმება ძალიან მძაფრად. თითქოს გაუგებარია, მაგრამ მე გეუბნებით თქვენ დადეთით ამ სიტუაციაში, როგორც მე გითხარით, აი რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი წდება და მიდიხარ და უცებ ღმერთი ადამიანად მოსული. და აი ახლა ან გაყვები ან ზურგშია. რა უნდა გექნა, როგორ ფიქრობ, ჰა? რომელი თქვენთაგანი გაბედავს და იტყვის, რომ არა კაცო ახლა, ნუ მე ბანკი იქ რაღაცა ოჯახი, იქ ცოლშვილი, იქ мама, ზურგშია. გაბედავს რომელი მე თქვენთაგანი ამის თქმას და გააზრებას. სანამ აი ეს მდგომარეობა არ გაცოცხლდება ჩვენში, ჩვენ მერასოდეს ქრისტეს მოწაფენი ვერ ვიქნებით. ამაო აჭარბებს და რომელმან არა აღიღოს ჯვარი თვისი და შემომიდგეს მე ბერხელე წიფების მოწაფე ყოფად ჩემ ქრისტე ამბობს ამას. აი ეს გვაკლია. ამიტომ ვერ ვართ ჩვენ ქრისტიანები. უფალი გზოგავს, ჩვენ ესეთ ექსტრემალურ გამოცდებს არ გვიტარებს. ეგ ცალკე მხარეა, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურობაში პატარათიც კი, პატარა მოდელირებასაც კი არ ვაკეთებთ იმისა, რა სიუჟეტის მოწეღან დაგიხატა. პატარასაც, რომ თავი ვავარჯიშო. ამასობაში გადის ცხოვრება, ბუდის გარდაცვალების დრო და აბსოლუტურად მოუმზადებელნი ხვდებით მარადისობაში ქრისტეს. ვერ დამტევნი მასთან ერთობისა. ვერ შემყვარებელნი და პრინციპში არ მყოფელიც. მე ჩვენ რწმენაზე როცა ვსაუბრობთ, იცოდეთ რომ თუ გინათ რომ თქვენ ქრისტიანული რწმენა გქონდეთ, აი ეს უნდა გაგიცოცხლდეთ. თუ ეს არ გაცოცხლდა, აი ეს მზაობა რომ აი მივდივარ სადღაც და დავინახე, გადავედი და დავდექი და დამთავრდა. როგორ დამთავრდა ისით რომ აი როგორ დამთავრდა ეს საბოლოო დამთავრდა ყველაფერი ქრისტეს გარდა ვერაფერს ვეღარ ხედავ.
ისინი არ გებრალებიან ვინც დატოვე. Როგორ არა? წეგანა არ თქვი, გული მეხლიჩება, მაგრამ მე ვლოცულობ რომ იმათას იგივე გააკეთო. Ახ ლაპარაკი ბერობაზე არ არის. Ახ ლაპარაკია თქვენი გულის მდგომარეობაზე. Ამაზეა საუბარი. Და რწმენა აუცილებლა თავის თავში გულისხმობს აი ამგვარი თქვენი მხრიდან ამგვარი ქმედების მზაობას. Amgvari khmedebis chadenis mzaobas. Da me getqvit rom tu adamians da es tsmena getqvit rom khtis qaloba ak chveni zalis khmoba saqiroa magram ar ari sakmarisi. Shen tsdilob da ghmertma una sarnatslot dagavlos kheli da tu ghmertma qaloba moktsat da ai es ganitsadet. Tkven ver tsarmoidgent rogor datqbeba da tsvilivit dadneba tkveni guli khtisadmis siqvaruli. Dar როგორ ბედნიერებით აივსება თქვენი გული, როცა თქვენში გაცოცხლდება ეს მზაობა, რომ აი ეხლა ვეტოვებ და მოვდივარ. Აი ეს მზაობა როცა ცოცხლობს თქვენში. Ეს არის დასაწყისი თქვენი მოწაფეობის. ქრისტე შეგვეწიოს. Ამინ. Მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღმრთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდის აიყოს თქვენ ყოველთა თანა. Ამინ.